შემთხვევაში ხდება სატელიტური თეფში ამომრჩევლის მოსყიდვის საშუალება და რატომ არ არის ნაციონალური მოძრაობის მიერ ნაჩუქარი თეფში კანონდარღვევა. მაშინ როცა მთელი ქვეყნის მასშტაბით ხელისუფლება Global TV სატელიტური თეფშების დაპატიმრებით იყო დაკავებული, ფოჩი საკრებულოს წევრი მართველი პარტიიდან ამომრჩეველს ანალოგიურ თეფშს ჩუქნიდა. ნაციონალმა ბიზნესმენმა ამომრჩეველი იქვე გააფრთხილა, რომ საჩუქრის შესახებ არავისთვის ეთქვა, რადგან სწორედ იმ დროს თეფშების მასობრივი დაყადაღება მიმდინარეობდა. Пенсионер Луда Удаловас Айванзе დღესაც დამონტაჟებულია სატელიტური თეფში, რომელიც მას ფოთის აკრებულოს ნაციონალმა წევრმა, ბიზნესმენმა თენდის არიშულმა აჩუქრა. დეპუტატი მოსახლეობა საკრებულოს წევრის სტატუსით ხვდებოდა. შეკითხვაზე მითხარით რა გინდა და შეგისრულებთ, პენსიონერმა ხალხთან უნდა მეზობლებისგან განსხვავებით ბევრად მარტივი თხოვნით მიმართა. სარიშვილი თენბოა. Был у нас Сенгу Сарышвили ჩვენთან იყო მოსული ბარათაშვილის ქუჩის ნომერ 99-ში. სახლის ყველა მცხოვრებმა ისთქვა რაც უნდოდა. ზოგმა რემონტი მოითხოვა, ზოგმა საბავშვო მოედანი. მე თქვი რომ ეს ანტენა მინდოდა, შედენა კი არ შემეძლო. რადგან პენსიონერი ვარ, მან მითხრა რომ სახლში ქონდა და მიჩუქებდა. როგორც აკრებულოს წევრი ამბობს, სატელიტური თეფში მან სახლიდან მოხსნა და პენსიონერ ქალბატონს ნახმარი თეფში აჩუქა. დამონტაჟების ხარჯის თავად გაიღო. რამოდენიმე ის აკრემას წლის უკან აღედი რაღაც რესივერ ეგდო სახი და უთხარი ჩემთან აკლასე სოსო ჟოგულიას მიმართეთ იმასაც უთხარი აი ეს მოთხარი და რაღაცები იქ ქონდა იმ ხალბატონს რაღაც დაწილები და რაღაც აღუდგინა იმ ბიჭმა და ეს ახლა იმდენი ის საკმარისად მაქვს იმ საკმარის გამოცდილებაც რომ ეს ნაბიჯი არ გადამედგა მაგრამ იაშავთვალე ეს იმადაცაც თქვენ ამას უკეთეს ინტერპრეტირებ იმას ასე ვთქვათ განცხადებს აკეთე სარიშვილის მხრიდან ადგილობრივებისათვის ეს პირველი საჩუქარი არ არის. ამბობენ რომ ყოველი არჩევნების წინ ასე ხდება და მისი მადლიერები არიან. შეიძლება თუ არა საჩუქარი ამ მომრჩევლის მოსყიდვად ჩაითვალოს. ახალგაზრდა იურისტებში ამბობენ რომ ამგვარ დასვლამდე პარტიის კარგად შესავლაა საჭირო. თუ კი დადგინდება რომ ეს იყო კერძო სახსრები ამ ადამიანის და კონკრეტულად საარჩევნო მიზნებისთვის გააკეთა ესეთი სახის შემოწირულობა, ეს არის ამ მომრჩევლის მოსყიდვა და ასეთ შემთხვევაში ეს პირი უნდა მიეცეს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში, თუმცა კონკრეტული გარემოებები ამ შემთხვევაში არის შესაძლებელი. იურისტების განმარტებით იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა რომ დეპუტატმა მოხუც ქალბატონ საშუქარი საარჩევნო მიზნებისთვის გადასა, პარლამენტის მიერ მიღებული ახალი კანონით აღნიშნული ქმედება სისხლის სამართლის დანაშაულია. დანაშაულია როგორც საჩუქრის გამცემი, ისე მიმღები. პენსიონერის საჩუქარი სატელიტური თეფში კი ამ დანაშაულის მთავარი მონაწილე.